საშოდან გამონადენი არის ფიზიოლოგიური პროცესი. საშვილოსნოს ყელი აწარმოებს ლორწოს, რომელიც ქმნის ბარიერს და უშლის პათოლოგიური ფლორის შეღწევას საშოდან საშვილოსნოს ღრუში. ოვულაციის დროს ეს ლორწო არის უფრო თხელი, რაც აადვილებს სპერმის შეღწევადობას საშვილოსნოში. ასევე ეს ლორწო ატენიანებს საშოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია უმტკივნეულო სქესობრივი ცხოვრებისთვის. საშოში არსებობს ჯანსაღი ბაქტერიები, ლაქტობაქტერიები, რომლებიც აპროდუცირებს რძემჟავას და ხელს უწყობს საშოს ფლორის ბალანსის შენარჩუნებას. ასევე საშოს ახასიათებს თვითგაწმენდის ფუნქცია და ლორწოსთან ერთად გამოდის აქერცლილი უჯრედები. ნორმალური გამონადენია გამჭვირვალე ან მოთეთრო, კონსისტენციით თხელი ან ოდნავ სქელამდე, არასასიამოვნო სუნის გარეშე. მოცულობა იცვლება მენსტრუალური ციკლიდან გამომდინარე, მაგალითად ოვულაციის დროს შესაძლებელია ჭარბი რაოდენობის გამონადენი. როდის უნდა მიმართოთ გინეკოლოგს? თუ თქვენ გაქვთ გამონადენი ყვითელი, მომწვანო ან ყავისფერი ფერის, ხაჭოსებრივი ან ქაფიანი, არასასიამოვნო ან მკვეთრი სუნით, თუ გაწუხებთ წვა, ქავილი, დისკომფორტი საშოში და ვულვაზე და ასევე სქესობრივი აქტის დროს ან მის შემდეგ თუ გაქვთ წვა საშოში.